გონდა მაგის სრულილი მოგზაურობის და უცხო ქვეყნის ასე ვთქვათ ტრადიციების შესწავლის. ნახან აქ ჩამოვიდნენ და მომეცა საშუალება გამეცნო, ეს იყო პირველი. შემდეგ რა თქმა უნდა ფინანსური და ასე ვთქვათ ინტერესიც არსებობს ამ ყველაფერში. ანუ ორი ერთმანეთს შეეწყა ესე ვთქვათ. შემდეგ ისინი მიზიარებენ თავიანთ ტრადიციებს, თავიანთ კულტურას და ესე თანხთებით და ესე მოგზაურობთ სხვა საქართველოში. დაასრულეს კახეთის მომენახული. თითქოს მთელი საქართველო რა ასე ვთქვათ. გუდაური და ყველაფერი რაც შეიძლებოდა მას ნახა თითქოს 90%. და უფრო მეტი ინტერესია რომ მოვიარო ამ ხალხთან ერთად. პატარა სამოთხეში ცხოვრობ და თურმე ამათთან ერთად აღმოაჩინა რომ ეს ლამაზ ყოფილა ჩვენი ქვეყანა. და ნოველ შევადარებ პროგრამებით და ტაქსი რო სხვა სფეროა, ეს სხვა ინტერესის მხრივ და ურთიერთობის მხრივ და ფინანსურადაც კონკრეტულად მეურად განსხვავდება. კი, რუსულზე არ გქონდა პრობლემა და აქედან გამომდინარე უფრო ადვილად გადავედი ამ საქმეში, ესე ვთქვათ, ინგლისური ეტაპობრივად ამ ხალხთან ერთადაც, ანუ პრაქტიკამ უფრო შემასწავლა. დანარჩენ ენებს შეძლებს დაგვარად უკეთ ერთმანეთს და ესე ვთქვათ, არა გვაქვს მაგაზი და სერტულები. სამზარეულიდან არაფერს არ იწუნებენ აბსოლუტურად, თულამის შესთავაზე ყველაფერს ძალიან აღთავანებონ, რა ვიცი, იხნებიან თვითონას და მაქსიმალურად ღებულობენ იმ სამონებას, რაც შეიძლება მიიღო იმერეთისგან, ქალაქისგან, სამზარეულოსგან და ურთიერთობისგან. რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა მისცა, როგორც ქალაქის განვითარებას, ქვეყნის, ისე ჩემთა ინტერესებას დიდი ამ ყველაფერში და რა თქმა უნდა, ბეტი შემოსავალი მოუტანა. კი, აუცილებლად ტურისტების მატებასთან ერთად მატულობს. ჰოსტელები, სასტუმროები, ადამიანები, ვინც ამ საქმეში ცდილობს ჩაერთოს, უფრო მეტი ისწავლოს, რომ მეტი გააცნოს ტურისტებს ეს პროგრამა.